all things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Ратифицировать подготовленный для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Thank you very much, everybody. Thank you. ჰელსინკიში გამართული ორი პრეზიდენტის სამიტი. აფრიკის კონტინენტის თავისუფლების სიმბოლო ნელსონ მანდელა 100 წლისა. კოლონიალიზმისა და დეკოლონიზაციის შედეგები და მნიშვნელობა. მოგესალმებით, ეს 42 პარალელი, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. გასულ კვირას ფინეთის დედაქალაქში ჰელსინკიში გაიმართა ორი პრეზიდენტის, ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტების შეხვედრა, რომელთა მიმართ არსებობდა გარკვეული მოლოდინები და არსებობდა გარკვეული ინტერესი თუ რა შედეგით დასრულდებოდა ის. რეზი ქოიავა მოგვითხრობს მოლოდინებისა და შედეგების შესახებ ამ ეგრეთ წოდებულ სამიტთან დაკავშირებით. იშვიათად, მაგრამ ვიღაცებს სიყვარულშიც და თამაშშიც ერთდროულად უმართლებს. რუსეთში წარმატებით დასრულებული მსოფლიოს ჩემპიონატის ფინალი დროში დაემთხვა ტრამპის და პუტინის პირველ სამიტს, რომელიც თავად წარმოადგენდა ხანგრძლივი გათამაშების და მრავალრიცხოვანი შესარჩევი მატჩების შედეგს. ერთ-ერთი ასეთი იყო ტრამპის შეხვედრა კიმ ჩენ ინთან, რომელმაც მრავალი რიტორიკული ბარიერი მოხსნა. თუ შესაძლებელია ერთ მტერ ავტოკრატთან შეხვედრა, რატომ უნდა იყოს შეუძლებელი მეორესთან? რუსეთს, რომელიც მის მიერვე შექმნილი იზოლაციიდან ცდილობს გამოსვლას, ჭირდებოდა შეხვედრა ამერიკის პრეზიდენტთან, რომელიც საკუთარი ქვეყნის იზოლაციას ზრდის. პარადოქსია, რომ საერთაშორისო არენაზე დასაბრუნებლად რუსეთის პრეზიდენტი ვერავის შეხვდება ამერიკის, თუნდაც იზოლაციონისტი პრეზიდენტის გარდა. დასავლური სამყაროს ისტებლიშმენტის მიერ უარყოფილი შეერთებული შტატების ნაციონალისტი პრეზიდენტი ინერციით კვლავ დასავლეთის ლიდერია და ფლობს საერთაშორისო ლეგიტიმაციის იმ ძალას, რომელიც არ გააჩნია სხვა, თუნდაც ყველაზე დახვეწილ დასავლეთის ლიდერს. როგორც არ უნდა მორალურად სრულყოფილი იყოს ესტონეთის პრემიერი, საფრანგეთის პრეზიდენტი ან ნიდერლანდების მეფე, მასთან შეხვედრა, ინტონაციები და მიმიკები პოლიტიკურ და ბიზნეს წრეებს ბევრს არაფერს ეუბნება. ამერიკის პრეზიდენტთან შეხვედრა კი პირიქით, ძალიან ბევრი რამის გამსაზღვრელი იქნება. უშუალოდ შეხვედრაზე მნიშვნელოვანი შეთანხმებებისთვის არ მიუღწევიათ, რაც მოსალოდნელი იყო. ჯერ კიდევ სამიტამდე მხარეებმა უარი განაცხადეს საერთო განცხადებაზე, რომელიც ამ პირობებში კონტრპროდუქტიულად მიიჩნიეს. დელეგაციათა შემადგენლობა იყო უკიდურესად ვიწრო. პრეზიდენტების შეხვედრის პარალელურად პირველად შეხვდნენ ერთმანეთს საგარეო საქმეთა მინისტრები, რომელთა შორის დიალოგიც მთავარი იქნება უახლოეს თვეებში. უშუალოდ განხილულ თემებს შორის პრეზიდენტები განსაკუთრებით სირიის საკითხს შეეხნენ. მოსკოვი აქ ცდილობს გამოჩნდეს ფაქტობრივ დამაკავშირებლად თელ-ავივს და თეირანს შორის. ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ისრაელს უჭერს მხარს, აპირებს ირანის ხელისუფლებაზე ზეწოლა კრემლის გავლით მოახდინოს. თუ რუსეთი მოახერხებს ბალანსის დაჭერას ისრაელის უსაფრთხოების ინტერესებს და სირიაში ირანის გეოპოლიტიკურ სურვილებს შორის, მაშინ ეს მოსკოვის დიპლომატიის დიდ წარმატებად შეიძლება ჩაითვალოს. ირანის ბირთვული თემა სავარაუდოდ მხოლოდ აღინიშნა. მხარეთა პოზიციები უკვე ცნობილია. სამაგიეროდ რუსეთის პრეზიდენტმა შეაქო ტრამპის ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამის მშვიდობიანად გადაჭრის გზების ძიებისთვის. უკრაინაზეც სავარაუდოდ ბევრი საუბარი არ ყოფილა. უკრაინაში მოახლოებული არჩევნების, კიევში ძლიერი და ავტორიტეტული ხელისუფლების არარსებობის და დიამეტრალურად განსხვავებული პოზიციების პირობებში გადაკვეთის წერტილების პოვნა რთულია. არ გაუუქმებია ტრამპს სანქციებიც. თუმცა ეკონომიკური ურთიერთობების გაუმჯობესებისთვის ორი ქვეყნის ბიზნესის ლიდერთა ჯგუფის შექმნის იდეა წამოაყენა. მხარეებმა სტრატეგიულ სტაბილურობაზე დიალოგის გააქტიურების მზაობაც გამოთქვეს. განსახილველია როგორც არსებული, ასევე სამომავლო ხელშეკრულებების მომავალი, რომელსაც ორი უდიდესი ბირთვული სახელმწიფო გვერდს ვერ აუვლის. თუმცა, ყველა ეს საკითხი კლასიკური დიპლომატიის კატეგორიიდან იყო. ამერიკელ ექსპერტებს, პოლიტიკოსებს და ჟურნალისტებს კი აინტერესებდათ ერთი თემა: რა ფორმით დასვამდა ტრამპი 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში ჩარევის საკითხს და რას დაუპირისპირებდა იგი რუს კოლეგას. აღნიშნული თემა კიდევ უფრო გააცხელა შეხვედრამდე 2 დღით ადრე რუსეთის გენერალური შტაბის სადაზვერვო სამმართველოს 12 თანამშრომლისთვის ბრალის წაყენება. სწორედ ამ საკითხში დაუშვა ტრამპმა უმძიმესი შეცდომა. სავარაუდოდ მან ვერ შეაფასა ბრალდებების სიმძიმე და საკითხის აქტუალობა ამერიკაში. მანვე ვერ დაიჭირა მნიშვნელოვანი ნიუანსიც. ერთია რუტინულად უპასუხო ბრალდებებს ამერიკაში და მეორეა ისაუბრო არჩევნებში ჩარევაზე იმ პირთან ერთად, რომელიც ამ დანაშაულის მთავარ ავტორად ითვლება. ტრამპმა თავი ვერ დაიძვირნა ამ შეკითხვებიდან, რომელთა შორისაც უმთავრესი იყო კითხვა, თუ ვის უფრო ენდობა ამერიკის პრეზიდენტი.
პუტინს თუ საკუთარ სპეცსამსახურებს და გადაეშვა განხილვებში დემოკრატების სერვერების და ჰილარი კლინტონის მეილების შესახებ. თუმცა ის რაც ჭრის თეთრი სახლის მოლზე ან აგიტაციურ მიტინგზე ამერიკის ცენტრალურ შტატებში ვერ გაჭრის უმაღლესი დონის შეხვედრაზე, რომელიც მსოფლიო ყურადღების ცენტრშია. საბოლოოდ შეიქმნა სიტუაცია, რომ ამერიკის სახელმწიფოს მეთაური რუსეთის პრეზიდენტთან ერთად გამოვიდა საკუთარი სპეცსამსახურების წინააღმდეგ. შედეგად ტრამპი წააწყდა ბრალდებების ცუნამის, რომელთა შორისაც სისუსტე და არაკომპეტენტურობა ყველაზე რბილად, ხოლო მოღალატეობა ყველაზე ხშირად ჟღერდა. შექმნილმა მიზანსცენამ შესანიშნავად შეუწყო ხელი ტრამპის მოწინააღმდეგეებს და სავარაუდოდ ნეგატიური განცდები წარმოშვა მის ელექტორალურ ბირთვში. გასული წლის განმავლობაში ტრამპმა გაიმყარა შიდა პოზიციები. მან შეინარჩუნა მხარდამჭერთა ბაზა, ქვეყნის ეკონომიკა იზრდება, ხოლო მნიშვნელოვანი თანამდებობები ტრამპის იდეოლოგიურმა მოკავშირეებმა დაიკავეს. უფრო ფრთხილი მიდგომის შემთხვევაში შესაძლოა ტრამპს მოეხერხებინა წინასაარჩევნოდ გაჟღერებული სურვილის რუსეთთან ურთიერთობის დათბობის ასრულება. თუმცა სკანდალური პრესკონფერენციის და მწვავე კრიტიკის შემდეგ შესაძლოა ტრამპმა ამჯობინოს შეჩერება, უკან დახევა, ან სრულიად საპირისპირო გადაწყვეტილებების მიღება კრიტიკის თავიდან ასაცილებლად. ამის მაგალითი უკვე სამიტის მეორე დღეს გამოჩნდა, როდესაც ტრამპმა უარყო საკუთარი სიტყვები საპრეზიდენტო არჩევნებში რუსეთის ჩარევასთან დაკავშირებით. საერთო ჯამში რუსეთი ტრამპის პრიორიტეტთა სისტემაში მნიშვნელოვან, თუმცა არა გადამწყვეტ ადგილს იკავებს და ჩამოუვარდება მის გეგმებს მოკავშირეებთან, ჩინეთთან, საერთაშორისო ვაჭრობის და მიგრაციის საკითხებთან დაკავშირებით. ამერიკული მედია საუბრობს პუტინის გამარჯვებაზე და ხაზს უსვამს ტრამპის სისუსტეს. ერთი შეხედვით ეს ასეცაა, რადგან პრესკონფერენციაზე რუსეთის პრეზიდენტი მშვიდადად თავდაჯერებულად, ხოლო მისი ამერიკელი კოლეგა უჩვეულოდ დაბნეულად გამოიყურებოდა. თუმცა ეს არ არის ის გამარჯვება, რომლის ნაყოფითაც რუსეთი აუცილებლად ისარგებლებს. პირიქით, იგი შეიძლება რუსულ-ამერიკულ ურთიერთობებში კრემლის მორიგ დამარცხებად გარდაიქმნას. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელიც განიხილეს ტრამპმა და პუტინმა, იყო სირიის საკითხი. ორივე მათგანს თავისი ინტერესი გააჩნია ახლო აღმოსავლეთის ამ სახელმწიფოში მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით. შოთა თხელიძე. Thank you very much, everybody. Thank you. ჰელსინკის შეხვედრის ბუნდოვანი შედეგებიდან ყველაზე ცხადად სირიის საკითხი გამოიკვეთა. საიდანაც დასკვნის გამოტანა შედარებით მარტივია. ეს გარემოება განპირობებულია იმით, რომ ამ შემთხვევაში ორივე ქვეყნის ინტერესი იდენტურია. როგორც შეერთებულ შტატებს, ასევე რუსეთს სირიის კონფლიქტის დროულად დასრულება სურს. პირველ რიგში შეხვედრაზე ტრამპისთვის დამაჯერებელი აღმოჩნდა პუტინის ჰუმანიტარული არგუმენტი, რომ თურქეთში, ლიბანში, იორდანიასა და ერაყში მცხოვრები 5 მილიონამდე სირიელი ტოლვილი პოტენციური მიგრანტია როგორც ევროპისთვის, ასევე ამერიკისთვის. და რაც უფრო გაიწელება კონფლიქტი, მით უფრო გაიზრდება ტოლვილთა ახალი ნაკადის გაჩენის ალბათობაც. ობამასეული ამერიკის მიზანი ასადის რეჟიმის ცვლილების შესახებ დიდი ხანია დღის წესრიგში აღარ დგას. უკანასკნელი წლებია სირიაში დისლოცირებული ამერიკული დანაყოფების ამოცანას, მხოლოდ ისლამური სახელმწიფოს განადგურება და ირანული გავლენების შეკავება წარმოადგენს. პირველი მათგანი პრაქტიკულად მიღწეულია, ხოლო მეორე ამოცანაა, რის გამოც შეერთებული შტატები დღემდე რჩება ქვეყნის ტერიტორიას. ჯეიმს მეტისისა და ჯონ ბოლტონის სურვილს, რომ ამერიკული ძალები სირიის ტერიტორიაზე ირანული ძალების გასვლამდე დარჩნენ და უზრუნველყონ სირიის უსაფრთხოება, დონალდ ტრამპი ეწინააღმდეგება. ტრამპის არგუმენტს სირიის რუკაზე ამერიკული და ირანული ძალების განლაგებაც ამყარებს. პირველი მათგანის ბაზები სირიის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში, თურქეთისა და ერაყის საზღვრებს შორისაა განლაგებული, ხოლო ირანული დანაყოფები სირიის სამხრეთ-დასავლეთში, იორდანიის, ისრაელისა და ლიბანის საზღვრებს შორისაა დისლოცირებული. მოცემული სურათი მეტყველებს იმაზე, რომ შეერთებული შტატები სირიაში ისრაელის უსაფრთხოების ფარად ვერ ჩამოყალიბდება. მეორე ფაქტორი, რის გამოც სირიაში ქურთების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე შეერთებული შტატების ყოფნას რესურსი ეწურება, დამასკოსსა და ქურთებს შორის მოლაპარაკებების დაწყების სურვილის გაჩენაა. ეგრეთ წოდებულმა მანბიჯის გზამკვლევმა, რომლის მიხედვითაც შეერთებული შტატები და თურქეთი ქალაქ მანბიჯიდან ქურთების გაყვანაზე შეთანხმდნენ, ქურთები დააფიქრა საკუთარ მომავალზე და სირიის ტერიტორიულ სივრცეში ოფიციალურ დამასკოსთან თანამშრომლობის აუცილებლობაზე. შედეგად მივიღეთ ის, რომ მათსა და სამთავრობო წარმომადგენლებს შორის უკვე რამდენიმე არაფორმალური შეხვედრა შედგა. გამომდინარე იქიდან, რომ ასადის რეჟიმის სირიის არაბულმა არმიამ რუსეთის სამხედრო ძალების დახმარებით ჰომსისა და აღმოსავლეთ ღუტას დეესკალაციის ზონები უკვე დაიბრუნა და ამასთანავე გასული წლის ივლისში რუსეთ-ამერიკა-იორდანია შორის შეთანხმებული სამხრეთის სპეციალური დეესკალაციის ზონის ტერიტორიის აღების პროცესშია, ამერიკული მხარე აღიარებს, რომ სირიაში ბურთი რუსეთის მოედანზეა და ისრაელის უსაფრთხოების გარანტირებისთვის მასთან ვაჭრობას აპირებს. ამავე პოლიტიკას ადგას ისრაელის პრემიერი ბენიამინ ნეთანიაჰუც.
იაზრებს რა რომ შეერთებული შტატები სირიაში ისრაელის უსაფრთხოების გარანტორი ვერ იქნება, იგი ვლადიმერ პუტინთან ბოლო დროს გახშირებული ვიზიტებით ცდილობს სწორედ რუსეთი აქციოს ირანის შემაკავებლად. ნეთანიაჰუს უკანასკნელი ვიზიტი რუსეთში ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატის ფინალის დროს შედგა. ამჟამად ამერიკული და ებრაული ამოცანა ირანის დანაყოფების მინიმუმ ისრაელის საზღვართან ახლოს მდებარე დამასკოსა და სუეიდას გუბერნიებიდან განრიდება, ხოლო საბოლოო მიზანი ირანის მიერ სირიის სრულად დატოვება. ამ სცენარის განხორციელებისთვის ისინი ფსონს რუსეთზე ჩამოდიან, რადგან ამის როგორც დიპლომატიური, ასევე პრაქტიკული საშუალებები მხოლოდ მას გააჩნია. შესაბამისად, რუსეთის სირიის ომში იქცა არა მარტო მოქმედ აქტორად, არამედ ერთ-ერთ ძირითად მედიატორად, რომელმაც არაერთ მხარეს შორის საკუთარი დიპლომატიური რესურსებით მოლაპარაკებების წარმოება უნდა უზრუნველყოს. ირანის ისრაელის საზღვრებიდან განრიდება თავად რუსეთის ინტერესებში შედის. ბოლო პერიოდში ირანის უმაღლესი სამხედრო პირებისგან გახშირებული ანტისიონისტური რიტორიკა და მაისში მომხდარი ფაქტი, როდესაც ისრაელის მიმართულებით ირანული რაკეტები პირველად გაისროლეს, რუსეთისთვის დამაფიქრებელია. მას სურს სირიის ომში რუსულ-ირანული სამხედრო წარმატება, რაც ასადის მთავრობის შენარჩუნებასა და ქვეყნის ტერიტორიის უდიდესი ნაწილის დაბრუნებაში გამოიხატება, საბოლოო გამარჯვებამდე დააგვირგვინოს. ამისათვის მას ახალი მტრის, ამ შემთხვევაში ისრაელის გაჩენა არ სურს. იგი იძულებულია ირანის ანტისიონისტური მიზნები, რომელიც სირიის კამპანიის მიზნებს არ ემსახურება, შეაკავოს და ირანის ქცევები რაციონალურ საწყისებს დაუბრუნოს. მაგრამ ამერიკულ-ებრაული გრანდსურვილი შესრულება რუსეთისთვის რთული იქნება. ირანის მიერ სირიის ტერიტორიის სრულად დატოვება ძნელად წარმოსადგენია, რადგან სწორედ ირანია ის საერთაშორისო აქტორი, რომელმაც პირველმა დაუჭირა მხარი ასადის მთავრობას, პირველი შევიდა სირიის ტერიტორიაზე მის დასაცავად და ყველაზე დიდი საერთაშორისო მსხვერპლი გაიღო სირიულ კამპანიაში. ამ შეხვედრის შეფასება ჩვენ ვთხოვეთ რუს და ამერიკელ ანალიტიკოსად, რომლებთან ერთადაც რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განვიხილეთ. შეხვედრის დასრულების შემდეგ განსაკუთრებული κρიტიკა მოყვა ტრამპის პასუხს კითხვაზე, რომელიც ეხებოდა რუსეთის მონაწილეობას 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში. Russia's interference in US presidential elections in 2016 and the concern that Russia is continuing to interfere in American domestic politics and will play a role in the midterm elections this coming November. That issue is at the basis of the distrust between the two countries. The question is, why would the American president concede so much to his Russian counterpart? There's a lot of speculation that Putin has something on Trump. Clearly, the Trump organization was teetering on the brink of bankruptcy at the turn of the century. Suddenly, there was an infusion of cash into his enterprise, highly unusual for the king of debt, which he calls himself, to suddenly be flush with cash and conducting his business that way. There's also mounting evidence that people in the Trump organization, perhaps Donald Trump himself, colluded with Russia during the 2016 election to arrange the theft of emails and their release. შეხვედრამდე რამდენიმე დღით ადრე შეერთებული შტატების მთავრობა პროკურორმა ბრალი წაუყენა რუსეთის სპეცსამსახურების 12 თანამშრომელს. თუმცა ამის მიუხედავად ამ დრომდე უცნობია რა შედეგით შეიძლება დასრულდეს გამოძიება და როგორ გავლენას იქონიებს ის ტრამპის პრეზიდენტობაზე. Whether or not he's committed treason is a matter to be determined. It's time to dig into the investigation, to learn the facts, and then to present those facts to U.S. officials, including our elected representatives, and have a debate in the society about whether or not Donald Trump is fit to be president. Well, we don't know what the results of the investigation will be, and therefore we don't know what the implications will be for President Trump. If he does not discover any solid evidence of cooperation between Trump or Trump and his team and Russians, that will have one consequence, and that will allow President Trump to move much more rapidly on his own desire to improve relations with Russia. But if the contrary is true and evidence is found, that will only, I think, further set back any effort by President Trump to normalize relations with Russia. თავისებური იყო ასევე რუსეთის პასუხი ბრალდებებზე, რომელიც როგორც პრესკონფერენციაზე, ასევე შეხვედრის შემდეგ ინტერვიუში გააჟღერა რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა. Есть российская заявленная позиция, что
российское государство не имело к этому отношения, но при этом Путин достаточно интересно сделал отсылку к соглашению между Соединенными Штатами и Россией от 1999 года о взаимодействии при расследовании уголовных преступлений, и он фактически предложил использовать вот эту формулу для того, чтобы прояснить те моменты, которые с точки зрения американских компетентных органов имеют отношение к России. При этом сделал отсылку к тому, что тогда Россия потребует взаимности и попросит, чтобы и Соединенные Штаты предоставили доступ для того, чтобы провести допросы ряда американских должностных лиц сегодня или в прошлом. И сейчас уже видно, вот насколько резкую реакцию это вызвало в Соединенных Штатах. И понятно, что если здесь не появится вот такого подхода на основе принципа взаимности, чтобы обе стороны допустили возможность допросов своих должностных лиц, то скорее всего, это дело не сдвинется с мертвой точки. არჩევნებში რუსეთის ჩარევის თემამ გადაფარა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელიც როგორც ამ შეხვედრაზე იყო განხილული, ასევე წარმოადგენს რუსეთსა და ამერიკას შორის ურთიერთობებში საკვანძო თემას. 2021 წელს იწურება ვადა ხელშეკრულებისა, რომელიც ცნობილია სახელწოდებით ახალი დასაწყისი, რომელიც არის სტრატეგიული სტაბილურობის შეთანხმების უმნიშვნელოვანესი ნაწილი, რაც თავის თავში მოიცავს ბირთვული იარაღის განურცელებლობასა და გამოუყენებლობას ერთმანეთის წინააღმდეგ. Хочется верить, что, по крайней мере, одну тему удастся спасти. Эта тема, она присутствовала и на саммите, и она, что важно, попала в том числе и в декларацию, принятую по результатам саммита НАТО. То есть эта тема, она является еще консенсусной для НАТО. Это тема сохранения договоров о стратегической стабильности, то есть о ядерных вооружениях. И этот договор можно и нужно продлить. Это позиция большинства экспертов, которые этим занимаются, и это позиция и НАТО, и это позиция России. Well, strategic stability is, in fact, a critical issue in the U.S.-Russian relationship. As President Trump said, Russia and the United States control between themselves over 90% of all the nuclear weapons in the world. So we bear a special responsibility for ensuring strategic stability. That is ensuring that nuclear weapons are never used in anger against another country. We used to think of this in terms of only nuclear weapons, but advanced conventional weapons, the rise of cyber weapons have all changed the strategic environment. შეხვედრის დასრულების შემდეგ, როგორც რუსია, ასევე ამერიკელი ანალიტიკოსები სკეპტიკურად არიან განწყობილნი ამ ორი ქვეყნის ურთიერთობის მოწესრიგების პერსპექტივის მიმართ. So the prospect for relations, which requires all branches of the U.S. government to be involved, are not looking good. Left to his own devices, Trump would accede to Putin's demands, would continue to do his bidding and betray U.S. and Western interests. Есть понимание, что Трамп скорее не представляет собой какого-то консенсуса в американском политическом истеблишменте, то есть люди, которые действительно являются влиятельными в американской политической элите, они фактически открытым текстом говорят, что как вообще можно вот с той России, которая сегодня и завтра, и вот еще энное количество лет будет, как же с ней можно договариваться, это вообще мы не должны такого допускать, и единственное, что мы можем делать с этой Россией, это предъявлять ей жесткие требования и оказывать на нее давление. The challenge now is not one so much of cooperation or finding ways to cooperate. The challenge now is to manage the conflicts between the United States and Russia. President Trump was correct in saying that Russia is a competitor. I would go a little farther than that. I would say that we have a confrontational relationship with Russia at this point. And the challenge over the next several months is to turn that into a competitive relationship. 18 ივლისს აფრიკის კონტინენტის თავისუფლების სიმბოლო ნელსონ მანდელა 100 წლის გახდებოდა. მათე გაბიცინაშვილი მადიბას დაბადების დღეზე.
არსებობს ორი მანდელა. პირველი, როგორც შავკანიანთა სამოქალაქო უფლებებისთვის მებრძოლი ანტი-აპარტეიდული მოძრაობის სიმბოლო. სამხრეთ აფრიკის პირველი შავკანიანი პრეზიდენტი, რომელმაც თავისუფლებისთვის ბრძოლას ციხეში გატარებული 27 წელი შესწირა. დღეს მისი სახელი მაჰათმა განდის და მარტინ ლუტერ კინგის სახელებთან ერთად იპყრობს საერთაშორისო მედია ჰედლაინებს. თავისუფლება მანდელას სლოგანით 1988 წელს ლონდონში უემბლის სტადიონი აფეთქდა. იქ იყო პიტერ გაბრიელი, ჯორჯ მაიკლი, ვიტნი ჰიუსტონი, დაიერ სტრეიტსი, ენი ლენოქსისა და დეივ სტიუარტის დუეტი იურითმიქსი და სხვა მსოფლიო ვარსკვლავები. დასავლურ მედიაში მან აღიარება ძირითადად მისი პრეზიდენტობის პერიოდში მშვიდობისა და შერიგების პოლიტიკის გატარების გამო დაიმსახურა. მისი ინიციატივით შეიქმნა სიმართლის დამდგენი და შერიგების კომისია, რომელმაც საჯაროდ გამოავლინა აპარტეიდის პერიოდში განხორციელებული ძალადობრივი ფაქტები. თუმცა კომისიის საქმიანობა მეტწილად ძველი რეჟიმის ელიტებთან პოლიტიკური შერიგებით დასრულდა. And you end up coming out of prison and there is no bitterness. How is there no bitterness? Well, I hated oppression. And when I think about the past, the type of things they did, I feel angry. You have a limited time to stay on earth. You must try and use that period for the purpose of transforming your country into what you desire it to be. ამის გამო ზოგი დღემდე მიიჩნევს, რომ რეპრესიული აპარტეიდის რეჟიმის მომხრეებმა, რომლებიც მას გათავისუფლებამდე ტერორისტს უწოდებდნენ, იოლად მოახერხეს მისი რევოლუციური იდეალების განეიტრალება და მისგან ერთგვარი უსაფრთხო და პაციფისტი პოლიტიკური ფიგურის იმიჯის შექმნა. და ეს საერთაშორისო იმიჯი დაცლილია იდეოლოგიისგან, რომელსაც ის ატარებდა და მხოლოდ მორალური სამართლიანობის სიმბოლოდაა წარმოჩენილი. სინამდვილეში კი არსებობდა მეორე მანდელაც, მარქსისტული იდეებით შეიარაღებული ანტიიმპერიალისტი რევოლუციონერი, რომლის იდეალები არა მარტო შავკანიანთა პოლიტიკური ჩაგვირგზან გათავისუფლება, არამედ სრულიად სხვა ეკონომიკურად თანასწორი საზოგადოების ფორმირება იყო, რომელიც მანდელასვე სიტყვებით რომ ვთქვათ, გახდებოდა ნამდვილი ბაზისი, ნამდვილი დემოკრატიული და თავისუფალი საზოგადოების შექმნის. სინამდვილეში თუ მანდელას ბიოგრაფიას კარგად ჩავხედავთ, მის წერილებსა და აზრებს გავეცნობით, მისთვის საზოგადოება არ იყოფოდა თეთრებად და შავებად, არამედ ჩაგვრელებად და ჩაგრულებად. სწორედ ამიტომ მისი რევოლუციური მოღვაწეობის ტექსტები გაჟღენთილია უკლასო საზოგადოების იდეის მიმართ აღტაცებით. ამ მანდელაზე საუბრისას აუცილებელი აღნიშნოთ, რომ მარტინ ლუტერ კინგისა და მაჰათმა განდისგან განსხვავებით, მანდელამ რასისტული და ჩაგვრელი სახელმწიფოს წინააღმდეგ უარყო არაძალადობრივი და მშვიდობიანი ბრძოლის მეთოდების გამოყენება. 1960 წლის 21 მარტს, მას შემდეგ რაც მთავრობამ შარპეულში შეკრებილი მშვიდობიანი დემონსტრანტები ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე უმოწყალოდ დახოცა, პასუხად მანდელამ იატაკქვეშ გადაინაცვლა და აფრიკული ეროვნული კონგრესის გასამხედროებული დაჯგუფება შექმნა, რომელმაც რეპრესიებზე პასუხად ადამიანური მსხვერპლის გამორიცხვით სამთავრობო ობიექტების განადგურება დაიწყო. There are many people who feel that it is useless and futile for us to continue talking peace and non-violence against a government whose reply is only savage attacks on an unarmed and defenseless people. 1962 წელს ის დააკავეს და 5 წელი მიუსაჯეს. პატიმრობაში მყოფს 2 წლის შემდეგ დამატებით ძალადობრივი მეთოდებით მთავრობის დამხობის ბრალდებით დაუმძიმეს ბრალი, რამაც ფართო საზოგადოებაში შექმნა აზრი, რომ მთავრობას მისი სიკვდილით დასჯა სურდა. მანდელამ და მასთან ერთად დაპატიმრებულმა მისმა თანამებრძოლებმა გადაწყვიტეს, რომ სასამართლოში წარმოთქმული სიტყვა გამოეყენებინათ არა საკუთარი უდანაშაულობის დასამტკიცებლად, არამედ ჩაგვრელი და რეპრესიული სისტემის მორალურად და პოლიტიკურად გასასამართლებლად. მის მიერ სასამართლო დარბაზში წარმოთქმული 3 საათიანი მოხსენება საუკეთესოდ ახსენს არა მხოლოდ მის პიროვნულ იდეალებს, არამედ მათ მიერ წლების მანძილზე გაჩაღებული ანტიიმპერიალისტური ბრძოლის მორალურ და პოლიტიკურ მხარეს.
მის მიერ წარმოთქმული სიტყვის გარეშე შეუძლებელია გავიგოთ მისი როგორც პიროვნული მახასიათებლები, ასევე ის უდრეკი სულისკვეთება, რომელიც მან მთელი ცხოვრების მანძილზე გამოავლინა. თავის სიტყვაში მანდელამ კარგად აღწერა იმპერიალისტური სისტემის რეპრესიული ბუნება და ისაუბრა თუ რატომ გახდნენ ისინი იძულებული გადაეხვიათ განდისეული მშვიდობიანი ბრძოლის მეთოდებიდან და გასულიყვნენ ჩაგვრელი კონსტიტუციური წესრიგის ჩარჩოდან. მთავრობა, რომელიც იყენებს ძალას საკუთარი ჩაგვრელი წესრიგის შესანარჩუნებლად, ამით ასწავლის ჩაგრულებს, რომ საპასუხოდ მათაც გამოიყენონ ძალა. თქვა მან სასამართლოზე. წარე რეალობამ გვასწავლა, რომ მრავალწლიანმა არაძალადობრივმა ბრძოლამ აფრიკელ ხალხს შედეგად არაფერი მოუტანა. უფრო და უფრო ჩაგვრელი კანონმდებლობისა და სულ უფრო და უფრო შეზღუდული უფლებების გარდა, ამბობდა ის. თავის სიტყვაში მანდელამ კარგად აღწერა იმპერიალისტური პოლიტიკით გამოწვეული სიღარიბე, რომელმაც სამუდამოდ გაწირა აფრიკელები მუდმივი სიღარიბისთვის, რომელმაც შელახა მათი ღირსება. მან ისაუბრა უკლასო საზოგადოების იდეალზე, რომელიც წაშლიდა რასობრივ განსხვავებებს და დააფუძნებდა მშვიდობას. თუმცა კომუნისტებისგან განსხვავებით ის კონსტიტუციური დემოკრატიის პრინციპებს აღიარებდა და მან შესანიშნავად აღწერა მათთან იდეური განსხვავებების მიზეზებიც. მან ასევე ისაუბრა პატრიოტიზმის იდეაზეც, რომელზეც ის აფუძნებდა საკუთარ პოლიტიკურ ფორმულას. სასამართლო დარბაზში დამსწრენი იხსენებდნენ, რომ ბოლო აბზაცის წარმოთქმისას მანდელამ საბოლოოდ შეხედა მოსამართლეს თვალებში და შემდეგი სიტყვებით დაასრულა სიტყვით გამოსვლა. I have fought against white domination and I have fought against black domination. I have cherished the idea of a democratic and free society in which all persons will live together in harmony and with equal opportunities. It is an idea for which I hope to live for and to see realized. But my Lord, if it needs be, it is an idea for which I am prepared to die. დაბადების დღეს გილოცავ, მადიბა. გუშინოც ივლისი იყო ფრანგი ფილოსოფოსის ფრანს ფანონის დაბადების დღე, რომელსაც საკმაოდ დიდი ღვაწლი მიუძღვის კოლონიალიზმისა და დეკოლონიზაციის პროცესის შესწავლასთან დაკავშირებით. ჩვენ ამ თემაზე გვსურს ბაქარ ბერეკაშვილთან განვაგრძოთ საუბარი. ბაქარ, ჩვენ ვახსენეთ ფრანს ფანონი, ჩვენ ვახსენეთ ნელსონ მანდელა წინა სიუჟეტში. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცესი იყო მე-20 საუკუნეში კოლონიალიზმიც და დეკოლონიზაციაც საბოლოო ჯამში. რა შედეგის მომტანი იყო კოლონიალიზმი, როგორც კოლონიებისათვის, ასევე კოლონიზატორებისათვის თვითონ? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ კოლონიალიზმი ეს არის პრაქტიკა, რომელიც ეფუძნება ერთი ერის მიერ მეორე ერის ჩაგვრას, ერთი კულტურის მიერ მეორე კულტურაზე პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციოკულტურული კონტროლის დამყარებას. თვითონ პროცესი, კოლონიალიზმის პროცესი, ან თუ გქნებავთ კოლონიზაციის პროცესი, როგორც ასეთი, ჩვენ შეგვიძლია მისი ისტორიული ფესვები ვეძიოთ ანტიკურ ეპოქაში, მაგრამ როდესაც საუბრობთ კოლონიალიზმის ეპოქაზე, აქ ძირითადად საუბარი არის მაინც მე-15 საუკუნეზე, მოდერნულ ევროპაზე, როდესაც ევროპული იმპერიები იწყებენ, ასე ვთქვათ, საკუთარი იმპერიული კულტურის განვრცობას არაევროპულ კულტურებში, საკუთარი ეკონომიკური და პოლიტიკური ბატონობის დამყარებას არაევროპულ კულტურებში. ხა თვითონ ამ კოლონიალიზმმა ყო გარკვეული შედეგები ცხადია, ხო? ეს შედეგები აისახა როგორც თქვა, თავად კოლონიზატორებში, ასევე თავად კოლონიებში, ხო? მაგალითად, ევროპული იმპერიული კოლონიზატორებისათვის ამას მნიშვნელოვანი შედეგი მოჰყვა იმ გაგებით, რომ პრაქტიკულად კოლონიალიზმმა განავითარა მათი ეკონომიკური ცხოვრება, მათი ყოფა, ასე ვთქვათ, ხო? მაგალითად, ჰოლანდიელები კოლონიზაციის წყალობით უბრალოდ სარგებლობდნენ აზიაში საზღვაო ვაჭრობით. ხო, საერთოდ როგორც წესი, ჰოლანდიაში, ინგლისში, სხვა, ასე ვთქვათ, ევროპულ, ასე ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, ატლანტიკურ სივრცეში კოლონიალიზაციის წყალობით მოხდა შემდეგ უკვე ამ ვაჭრობის და სხვა, ასე ვთქვათ, მოგებების წყალობით მოხდა უკვე ფინანსური რევოლუციები, რაც გამოიხატებოდა ბანკების, კომპანიების ჩამოყალიბებაში და ასე შემდეგ, ხო? რაც შეეხება თავად კოლონიებს, იქ ამ სხვადასხვანაირი იყო ეს, ასე ვთქვათ, შედეგები, ხო? იყო გარკვეული შემთხვევები, როდესაც, ასე ვთქვათ, კოლონიები განვითარდნენ ამ პროცესში, მაგრამ უმეტესწილად ეს იყო მაინც ჩაგვრელი, ასე ვთქვათ, კულტურული და ეკონომიკური პროცესი, რამაც გამოიწვია გაღარიბება, ასე ვთქვათ, იმ კულტურების, იმ ერების, რომლებიც იქნა დაპყრობილი ამ კოლონიალიზმის ეპოქაში და რამაც თავის მხრივ საკმაოდ, ასე ვთქვათ, მძიმე შედეგები დაუტოვა აი ამ კოლონიებს, როგორც ეკონომიკური, ასევე კულტურული თვალსაზრისით. შესაძლოა თუ გარკვეული თვალსაზრისით ეს შედეგები დღესაც გრძელდება,
ხდება მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თითქოს დეკოლონიზაციის პროცესში ვართ და რა იყო გამომწვევი მიზეზი დეკოლონიზაციის და შეიძლება თუ არა ის ზოგადად ჩაითვალოს დასრულებულად ეს პროცესი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იწყება მნიშვნელოვანი ეპოქა უკვე ატლანტიკურ სივრცეში, ესე იგი დავაკონკრეტოთ ევროპულ და ანგლო-ამერიკულ ასე ვთქვათ სივრცეში ხდება მოდის ახალი ეტაპი მოდერნიზაციის, დემოკრატიზაციის, იქნება ასე ვთქვათ ხორციელდება ახალი პოლიტიკური და სოციალური პროცესი, რომელიც მიზნად ისახავს ახალი წესრიგის ჩამოყალიბებას. ზუსტად ამ ფერხულში, აი ამ პროცესში იბადება დეკოლონიზაცია მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში აზიასა და აფრიკაში, აზიელი და აფრიკული ერები თავისუფლებიან ამ კოლონიური ბატონობისგან თუმცა დეკოლონიზაცია, ანუ პოსტკოლონიალიზმის ეპოქა აღმოჩნდა საკმაოდ კოლონიალიზმის შემდეგი ეპოქა აღმოჩნდა საკმაოდ რთული გამოწვევებით და ასე ვთქვათ მთელი რიგი დაყოლებებით. აქ პრობლემა არის ის, რომ ესე იგი პოსტკოლონიალიზმი შემდეგ ახასიათებს ის, რომ რთულად ხდება ცნობიერების დეკოლონიზაცია. ანუ ცნობიერების დეკოლონიზაციაში გულისხმობა ის, რომ დიდი არის წარსულისადმი კულტურული დამოკიდებულება იმ კულტურისადმი, რომლის ექსპორტი მოხდა ასე ვთქვათ დამპყრობელი დომინანტი კულტურის, ხო? ერთის მხრივ, მეორეს მხრივ თვითონ ნეოკოლონიალიზმი, რომელიც ან მოყვა შემდეგ ამ კოლონიალიზმის შემდეგ ეპოქას, ხასიათდება იმით, რომ ხშირად ასე ვთქვათ ფორმალური პოლიტიკური სუვერენიტეტით ამ ასე ვთქვათ ატრიბუტის გამოყენებით ინიღბება ასე ვთქვათ ის კვლავ ეკონომიკური დამოკიდებულებები, ასე ვთქვათ იმპერიული კულტურის მიმართ, ხო? ანუ დეკოლონიზაცია იყო ფორმალური ასე ვთქვათ, იყო პროცესი, რომელსაც კალკულირებდა ძალიან ბევრ ერეს მოუტანა ეს ფორმალური სუვერენიტეტი, თუმცა დამოკიდებულება, კულტურული და ეკონომიკური დამოკიდებულება წარსულისადმი არის ძალიან დიდი და ეს ხოთაშორის აისახება ასევე, ვთქვათ, იგივე ჩვენში პოსტსაბჭოთა იდენტობის პირობებშიც, ხო, როდესაც ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა ქვეყნებსაც ახასიათებთ როგორც ლტოლო ასე ვთქვათ ძლიერისადმი, ხო, ლტოლო ასე ვთქვათ დიდი ასე ვთქვათ იმპერიული ასე ვთქვათ კულტურებისადმი, ხო? ამიტომ ეს თვითონ საკმაოდ ფართო პროცესია ეს დეკოლონიზაცია და ეს ასე ვთქვათ არ ახასიათებს მხოლოდ აზიურ და აფრიკულ ასე ვთქვათ საზოგადოებას, არამედ შეიძლება ასე ვთქვათ იყოს ზოგადი პროცესი, რომელიც აისახება სხვა კულტურებშიც. მადლობა ბაქარ. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელს.